ერთი ადამიანია ამ ორივე ამ ლექსებისა და რომანის ავტორი, იმიტომ სიმართლე რომ გითხრათ, შეთვის სულ ერთია ნაწერ წერალი ნამდვილია, რომ რომელ ჟანრშიც არ უნდა იყოს პოეზიაც. პირადად შეთვის, ოდესაც რაღაც ვიგობდი რომ რაღაც დამეწერა, ერთგვარი მასტერკლასი ეს და მართლაც მარკესმა შეიძლება ჩვეულებრივი ამბავი ხშირად ნამდვილი მწერლების ხელში კარგ ლიტერატურად იქცეს და დღევანდელი შეხვედრის თემაც ეს იყო, რომ ყოფითი ერთი შეხედვით ყოველდღიური ამბები, რაც თითოეული ჩვენგანის თვალწინ ხდება ან ადრე მომხდარა, როგორ შეიძლება გარდაისახოს ნამდვილ ლიტერატურად. აქ ბევრი კარგი შეკითხვა იყო და ცნობილი მწერლების შემოქმედებით ლაბორატორიაზეც ვისაუბრეთ, თუ როგორ წერდა ესა თუ ის ავტორი თავის შედევრებს, თავის თავარ წიგნებს. ეს არის შედეგი, არის ხელოვნება, მაგრამ პროცესი არის ხელობა. ეს ყველაფერი არიქმებოდა ინტერაქტიული სიკვდილის ქრონიკა. მთავარი მიზანი ღონისძიების ის იყო, რომ წიგნიერების პოპულარიზაცია, ჩვენი ახალგაზრდული ცენტრი მუშაობს ამ მიმართულებით, ატარებს მსგავს ღონისძიებებს, ამიტომ ერთ-ერთი მსგავსი ღონისძიება არის დღევანდელი აქტივობა. თან ჩვენი თანაქალაქელია სტუმრად ჩამოსული ესეთი ცნობილი და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოვიდა.